Proiectul săpilute regiune bisintegrire buliganui tare bisparglepsi calactelauși totchmet locațiaze multifuncțiuri scame bigantausteba. Romel strul copili funcționire bistuism zins energia sireneps. Multifuncțiuri scame bidam tenida gada samușeabeli tehnologie bit canatebitul cabelo internetita da calacis orenovani rukita ahciurvili. Leon Andreiașul iscansa de bit multifuncțiuri scame biscansa tauseblat otchmociata silarii harjeba. Საპილოტო რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროექტის ფარგლებში ქალაქში გვაქვს ახალი სიახლე. Ჩვენ 14 ლოკაციაზე ქალაქის ტერიტორიაზე ვდგავთ მულტიფუნქციურ სკამებს, რომელსაც აქვს მზის ელემენტები, მზის ენერგიაზე იტენება, აქვს თავისი განათება, აქვს ტელეფონის დამტენი USB პორტები და რაც ყველაზე საინტერესო არის, ეს სკამები აღჭურვილი არის უფასო Wi-Fi სისტემით. Ფიქრობ, რომ ქალაქის განვითარებისთვის, ტურისტების მოზიდულობისთვის და სიახლისთვის მნიშვნელოვანი და საინტერესო იქნება ასეთი სკამების განთავსება. Პროექტით გათვალისწინებული არის დაახლოებით 270.000 ლარი, კონკრეტულად ამ სკამებზე იხარჯება დაახლოებით 80.000 ლარი.